Rustavis eronuli parki, ori dghis ganmalobashi sakartvelos akhalgazda mtsvanebis mier organizebul mtsvane politikur festivals anu Greenpeace mas vizlobs. Ra mizans emsakhureba Greenpeace-i da raelodebat dghes da khval akhalgazdebs Rustavis tsentralur parkshi gaiget Ani Khutsishvili siuzhetidan. Jerk idiar gadagizqvetiat rogor ansat gaatarot weekendi. Dghes da khval shegizliat Rustavis eronul parkse stumrot, romelits sakartvelos akhalgazrda mtsvaneebis mier organizebul mtsvane politikur festivals, anu Greenpeace-s masbinzlobs. Festivalis organizatorebi tvlian, rom akhalgazrdebis khma pasivrobis da arainformirebulobis gamo shomchnevelia. Festivalis mizani kveqnis aktualuri temebis ganxilva, arsebuli initsiativebis sajaro prezentatsia da akhalgazrdebis gaaktivreba kveqnis politikur protsesebshi chasartavat. Rustavi მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან ახლოსაა თბილისთან, მაინც ძალიან მოწყვეტილია იმ სოციალურ ცხოვრებას და სოციალურ პროცესებს, რომლებიც რეალურად თბილისში ხდება. აქედან გამომდინარე, ეს ღონისძიება ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობაა, რომ მოხდეს ახალგაზრდების გააქტიურება. Პროექტი ჰაინრიხ ბოილის ფონდის სამხრეთ კავკასიის ბიუროსა და რუსთავის მერიის ახალგაზრდული ცენტრის მხარდაჭერით განხორციელდა. ფესტივალი ორი დღის განმავლობაში 24 და 25 სექტემბერს გაგრძელდება. აქტივობები კი რამდენიმე კატეგორიად არის დაყოფილი: ვორქშოპები, თემატური დისკუსიები, პანელ დისკუსიები, გამოფენა, წიგნის პრეზენტაცია და ბევრი მუსიკა. ზოგადად ამ წიგნის, ჩვენი წინა წიგნის შესავალი დაწერეს ახალგაზრდა მწვანემად, აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესებში და აქედან გამომდინარე ვიღეთ მონაწილეობა ამ ფესტივალში. საკმაოდ საინტერესო ღონისძიება, თუნდაც იმიტომ, რომ ბევრი ისეთ თემატიკაზეა გამახვილებული ყურადღება, რომელიც რეალურად აქტუალურია, თუმცა არა ეს ისეთი განხილვადი ამჟამად. ფესტივალის განმავლობაში რუსთავის ეროვნულ პარკში სიურპრიზი ელოდებათ ვეგეტარიანელ ახალგაზრდებსაც, მათ ღია ვეგანური ბარი გაუმასპინძლდებათ. პროექტის განმავლობაში დაგეგმილია ექსკურსიები, დებატები და კინოჩვენებები. Greenpeace-ის დასასრულს კი ახალგაზრდების განწყობაზე ელექტრონული მუსიკით DJ-ი იზრუნებს.